და თუ როგორ შეიძლება განვითარდეს საქართველოში მუზეუმები, გახდეს ფინანსურად დამოუკიდებელი და გადაიქცეს მრავალფუნქციურ შემოქმედებით ცენტრად. Ამ კითხვებზე პასუხების მოძიება და იდეის დამუშავება დაინტერესებულ პირებს 5-დღიანი სემინარის რეკონცეფცია ბუტკემპის ფარგლებში შეუძლიათ. აღნიშნული პროექტის მხარდამჭერი არიან აჭარის მუზეუმების გაერთიანება, ბათუმის რელიგიის მუზეუმი, აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმი და ასე შემდეგ, 5-დღიანი სემინარი, რომლის შესახებ დეტალი ხუთდღიანი სემინარი, რომელიც ჩატარდება და რომლის შესახებაც ინფორმაციას ჩვენ ახლა გავიგებთ თიკი ბაბაშვილისგან, მიზნად ისახავს მუზეუმების შესაძლებლობის გაერთიანებას. თიკი სწორედ შესაძლებლობების გაძლიერების პროგრამის კოორდინატორია და როგორც ვიცი, ის ახლა ხაზზეა და შეგვიძლია მასთან კითხვებით გადავიდეთ. პირველ რიგში გამარჯობა, როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, კარგად მესმის, მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით. საინტერესოა თქვენს ამას. დიახ, საინტერესოა პირველ რიგში რატომ გადაწყდა მსგავსი პროექტის გაკეთება და რა ძირითად მიზნებს ისახავს და ემსახურება ეს პროექტი. და კონკრეტულად მუზეუმების რეკონცეფციაზე მუშაობა რატომ გადაწყდა, ესეც საინტერესოა. პრინციპში გეტყვით იმას, რომ ჩვენ წარმოადგენთ სიპ შემოქმედებითი საქართველო, რომელმაც დაფინანსება მიიღო ბრიტანეთის საბჭოს შემოქმედებითი ნაპერწკლის საგრანტო პროგრამის ფარგლებში და სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ სტუდენტების მეწარმეობის უნარები განვითარებინა. Да, ზუსტად იმიტომ ავიღეთ რეალურად მუზეუმების თემა, რომ საქართველოში, როგორც ვიცით, მუზეუმების უმეტესი ნაწილი წარმოადგენს სახელმწიფო ორგანიზაციებს, ანუ ისინი არიან სახელმწიფოს დაფინანსებაზე დამოკიდებულები და ნაკლებად გააჩნიათ თავიანთი ეკონომიკური, ანუ სარგებელი, ნაკლებად შეუძლიათ რომ მიიღონ სხვადასხვა წყაროებიდან. შესაბამისად, ეს საჭიროება რომ არსებობდა საქართველოში, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ მუზეუმების თემაზე გვემუშავა და სტუდენტების ჩართულობით შეგვემუშავებინა თანამედროვე, უფრო ახლებური ხედვა და ბიზნეს გეგმები იმ მუზეუმებისთვის, რომლებსაც რეალურად აქვთ პოტენციალი, რომ განვითარდეს მან კონდე თავიანთი შემოსავლები და იყვნენ ნაკლებად დამოკიდებული სახელმწიფო დაფინანსებაზე. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ავარჩიეთ სამი ძირითადი მუზეუმი. ეს არის აბრეშუმის მუზეუმი, ბაქტერიოფაგის ინსტიტუტთან არსებული მუზეუმი და ბათუმის რელიგიის მუზეუმი. თიკი, 6 მაისს დასრულდა აპლიკაციების მიღება და საინტერესოა, ვისთვის არის ეს პროექტი გათვლილი და ხო, აი ვის შეეძლო მონაწილეობა რომ მიიღო? და რა რესურსები იქნება ის რესურსები, რომლებზეც ამ ადამიანებს ექნება წვდომა და რომლის გამოყენებითაც შეიძლება განვითარების გეგმაზე მუშაობა. როგორც უკვე აღნიშნა, პრინციპში ეს პროექტი ხორციელდება ბრიტანეთის საბჭოს საგრანტო პროგრამის ფარგლებში, რომლის სახელწოდებაა შემოქმედებითი ნაპერწკალის სამეწარმეო განათლება უმაღლესებისათვის და მიზნად ისახავს რეალურად სტუდენტებში სამეწარმეო უნარების განვითარებას, ესე რომ ვთქვათ, შესაბამისად არჩეული იყვნენ სტუდენტები და ზუსტად სტუდენტების ჩართულობით ხდება ამ რეკონცეფციების შემუშავება. მათ შორის გამარჯვებულს როგორ შევარჩევთ და რა არის პრიზი, რომელიც გამარჯვებულს ელოდება? გეტყვით ორ სიტყვას იმასაც, რომ ბუტკემპი დაიწყეთ პრინციპში 13-ში და ხვალ გვაქვს დასკვნითი ეტაპი, ხვალ გვაქვს საბოლოო პიჩინგი, ანუ ეს გუნდები, რომლებიც ამ მთელი კვირის მანძილზე მუშაობდნენ სხვადასხვა მუზეუმის რეკონცეფციის შემუშავებაზე, ხვალ იქნება საბოლოო პრეზენტაციები ამ პროექტების და გამარჯვებული გუნდი რეალურად მიიღებს ფულად პრემიასაც, ოღონდ ამას უკვე ბრიტანეთის საბჭოც წყვეტს და ფულადი პრემია არის 25000 ფუნტი და ასევე სასწავლო ვიზიტი ოქსფორდში. თუმცა პრინციპი და სისტემა ცოტა სხვანაირად მუშაობს, ანუ ჩვენ ხვალ რომ გვექნება პიჩინგი, ეს ვიდეოები უნდა ჩაიწეროს, გაიგზავნოს ბრიტანეთის საბჭოში და შემდეგ ბრიტანეთის საბჭოს კომისია გადაწყვეტს ვინ გაიმარჯვებს უკვე. და ეს 25000 ფუნტი სავარაუდოდ მოხმარდება ერთ-ერთი მუზეუმის რეკონცეფციის საკითხს, ხო? მე მაინტერესებს ოქსფორდში ვიზიტი, რომელიც იგეგმება, მიმართულია როგორც ხვდები იმისთვის, რომ ჩვენგან წასულმა გუნდმა მიიღოს რაღაც დამატებითი გამოცდილება და იქიდან დაბრუნდეს უფრო უკეთესი ცოდნით აღჭურვილი, ვიდრე მანამდე ჰქონდა. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომლებიც წინაშე საქართველოში ეს მუზეუმები დგანან და რამდენად დიდია ამ პრობლემებში სწორედ ეს როლი, რომ არ ვიცით და არ გვაქვს იმის გამოცდილება, კერძო მუზეუმი როგორ ვამუშაოთ, რომელსაც შეიძლება ექნება საკუთარი თავი შეინახოს, ხო? იმიტომ რომ ამდენი ხანი საბჭოთა კავშირში ამას ფიზიკურად ვერ ვისწავლიდით და სამწუხაროდ არც ახლა არ ვიცით.
მართალია. Სწორედ ამიტომ, ანუ პროექტის ფარგლებში შემოქმედებით საქართველოს ყავს ინგლისის პარტნიორი, რომელიც არის ის ინგლისის უნივერსიტეტი. Მათ აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება მუზეუმებთან მუშაობის და აქვთ მსგავსი პროექტები განხორციელებული უკვე ინგლისში და ამ ბუტკემპისთვის ის ინგლისის უნივერსიტეტიდან ჩამოუყვან სპეციალურად ტრენერი, რომელიც ამ სტუდენტებს ამ ბუტკემპის ფარგლებში ამუშავებინებს სხვადასხვა ბიზნეს იდეებს, აძლევს შესაბამის დირექტივებს და მიმართულებას, როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი განვითარდეს და სიმართლე გითხრათ, ჩვენი სტუდენტებიც დღეს უკვე მეოთხე დღე იყო ბუტკემპი. Ძალიან კმაყოფილები არიან. Რეალურად ჩვენ ხედავთ იმას, რომ ამ 5 დღის მანძილზე ამ სტუდენტებს უვითარდებათ ეს სამეწარმეო მიდგომები. Და როგორც თქვენ აღნიშნეთ ინგლისში, ზუსტად ვიზიტი გამართება სექტემბერში, ოღონდ აქ უკვე წავა გამარჯვებული გუნდი, რომელიც უკან უკვე დაბრუნდება უფრო რეალური იდეებით, უფრო მეტი გამოცდილებით, უფრო მეტი ცოდნით და რეალურად ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ იმის გარდა რომ ჩვენ თეორიულად ამ რეკონცეფციებს ვამუშავებთ და გვექნება პროექტები, გვინდა რომ ეს რეალურად ვაქციოთ, ანუ რეალობად ვაქციოთ და ხელშესახები გავხადოთ და ორიოდეს იტყვით ვიტყვი ბათუმის რელიგიის მუზეუმზე, რადგან აჭარა ისეთი რეგიონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალურია ბათუმის რელიგიის მუზეუმის არსებობა ამ რეგიონში. ეს ძალიან ხაზს უსვამს იმას, რომ რეგიონში ძალიან ტოლერანტია ხალხი ცხოვრობს და სწორედ ეს იყო ჩვენი ნიშა და ჩვენი მიზანი, რომ აგვეჩია ის მუზეუმები, რომელსაც განსაკუთრებული რაღაცა სპეციფიკა ექნებოდა და თან ექნებოდა პოტენციალი, რაც რეალურად ტურისტებისთვის ძალიან საინტერესო შეიძლება რომ იყოს. თიკი, ამჯერად მუზეუმების რეკონცეფციას გეგმავთ, ასე ვთქვათ, და საინტერესოა სამომავლოდ უკვე და ეს არ არის პირველი შემთხვევა, საინტერესოა სამომავლოდ კიდევ თუ გაქვთ კონკრეტული სივრცე არჩეული ან ინსტიტუტი, რისი რეკონცეფციაც არის შესაძლებელი ამ პროექტის ფარგლებში. Реалурад ეს პროექტი შემოქმედებით ინამპრწალი არის 5 წლიანი და შემდეგ წლებში გვეგმავთ მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელებას, თუმცა შეიძლება იყოს არა მარტო მუზეუმებთან, არამედ ბიბლიოთეკებთან, კულტურულ ცენტრებთან, კულტურული სახლები, რაც უკვე ყველამ ვიცით, რომ არსებობს რეგიონებში, მაგრამ ფუნქცია დაკარგულებია და არა აქვთ ძალიან დიდი პოტენციალი. შეიძლება რომ ფოკუსი უკვე გაკეთდეს ბიბლიოთეკებზე, კულტურულ სახლებზე, საგანმანათლებლო დაწესებულებებზე და ამ კუთხით რეალურად შემოქმედებით საქართველოს უკვე რამდენიმე წელია მუშაობს. ჩვენ გვაქვს არაერთი პროგრამა განხორციელებული და აჭარაშიც ჰქონდა განხორციელებული მოსწავლე ახალგაზრდობის სახლზე და ძალიან კარგად მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ ადმინისტრაციული ნაწილი ყოველთვის იზიარებს ხოლმე სტუდენტების მიერ დამუშავებულ პროექტებს და იმ ახალ იდეებს და მიდგომებს, რაც შეიძლება ახალგაზრდებს ჰქონდათ, რომ შეცვალონ თავიანთ ინსტიტუციაში. დიდი მადლობა თიკი, ჩვენი ჟურნალისტი ივანე ბაკურაძე აშუქებდა ამ საკითხებს და ჩვენ ყოველთვის გავაშუქებთ ისეთ აქტუალურ თემებს, რომლებზეც ეხლა ვსაუბრობდით. ჩვენი სტუმარი იყო შესაძლებლობების გაძლიერების პროგრამის კოორდინატორი თიკი ბაღაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრეთ მუზეუმების რეკონცეფციის მნიშვნელობაზე.